არ გამიკეთებია, მაგრამ თუ საჭირო იქნება გავიკეთებ. კი. ვაქცინას იკეთებთ. აუცილებლად, კაც. ჯერჯერობით არა, თუ სავალდებულო არ გახდა ყველასთვის. გავიკეთე და საჭირო რო არ ყოფილიყო, ხო არ გავიკეთებ. ჭირდება ვაქცინა. რა თქმა უნდა, იმიტომაც გავიკეთე. მე მგონი აუცილებელია, იმიტომ რომ მე ესე მგონი, ვინ რას ამბობს არ ვიცი, მაგრამ აუცილებელია. ნამდვილად ფიქრობ ვაქცინის გაკეთებას, იმიტომ რომ ჩემი შვილებიც აიცნენ. და ასევე ვიკეთებ მეც. ხევანდლობ და აცრებით ავართ მოსული და ალბათ დაგვიცავს ეგეც. შე ძანთელობა გინდა ლასინა ძობია. ვაქცინის გარეშე მაინც შეხვდება და ცუდად შეხვდება უფრო. შეიძლება უფრო რთულად გადავიტანოთ და ვაქცინაც რო გავიკეთებთ, შეიძლება უფრო მარტივად გადავიტანოთ. ჩემი აზრი ეს არის და ამიტომ აუცილებლად ავიცრი. ამ ეტაპზე ჯანმრთელობის პრობლემები შევეცნა, დაგეგმილი მქონდა დროებით გადაოდე, რომ გამოვჯანმრთელდები, ჩავიტარებ აუცილებლად. ფაქტი სახეზეა, რომ ვერ ვამარცხებ ცოტა თუ არ გავაქტიურით ვაქცინა, პანდემია გვერევა, ჩვენ უნდა ვაჯობოთ ვაქცინაციით. ვაპირებ ჩემი შვილები აიცრნენ, ჩემი ოჯახის წევრები აიცრნენ, ჩემი სიც ჩაიტარეს კარგად არიან დღეს დღეობით. პანდემიას ვაქცინაციის გარაშე ვერ დავამარცხებთ. ვიცავს ვაქცინა. მე მგონი კი ამ სოფლიო გიჟი ხო არ არის.